ეს უნივერსიტეტი არის ჭეშმარიტად ევროპული სტანდარტის მქონე სოფლიო რანგის უნივერსიტეტი. ვიცავ, რომ უნივერსიტეტში სწავლის განმავლობაში დავიცავ აკადემიურ სტანდარტებსა და ტრადიციებს. ვფიცავ, რომ ჩემი სწავლითა და ქცევით გავუფრთხილდები უნივერსიტეტის სახელს. ვფიცავ, რომ ვიქნები აქტიური სტუდენტი და სწავლის პერიოდს გამოვიყენებ იმისათვის, რომ ჩამოვყალიბდე პროფესიონალად. ვფიცავ, რომ ვიყო ჩემი ქვეყნის ღირსეული მოქალაქე და დაქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში შეძენილი ცოდნა და გამოცდილება მოვახმარო ჩემი სამშობლოს და მსოფლიოს განვითარებასა და წინსვლას. ვაცხადებ ყველა დამსწრე სტუდენტის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ჩარიცხვას. გილოცავთ და გისურვებთ წარმატებას.